ორი თვის ლეკვი დედასთან ერთად იზრდება, რომელიც საქართველოს ჩემპიონია. ქართული ნაგაზები ოჯახის წევრობის სრული უფლებით სარგებლობენ და მათ მიმართ ყველა განსაკუთრებულ ყურადღებას იჩენს. თორეა ლეკვის გაზდა, პატრონებს დრო თუ არა აქვს, ძალიან გაუჭირდებათ. სამჩის არ უყვარს. ბატონობა უნდა იმეგობრა. ისეთი დამყოლია და ოჯახის წევრებთან არა აგრესიული. და უბრალოდ უნდა ყოველდღიური ყურადღება 1 საათი მაინც უნდა დაუთმოთ. ქართული ნაგაზი აბორიგენული მთის ძაღლია, რომელიც დღემდე არ არის აღიარებული საერთაშორისო კინოლოგიური ფედერაციის მიერ. მოკლებეწვიანი ძაღლები ტრადიციულად ყველაზე ხშირად აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთში, განსაკუთრებით კი ხევში გვხვდებოდნენ. ეს ძაღლები ჯერ კიდევ არიან შემორჩენილი ყაზბეგის რაიონის სოფლებში. ყაზბეგში უფრო აქეთ მთის ხარეს იყო საშუალო ბეწვიანი ძაღლებიც, აბორიგენულ ძაღლებს რო ეძახეთ. გერგეთული ძაღლები. გაყავდათ ეს ყოველთვის და გადის ეხლაც გაყავთ სასონხეთში, აზერბაიჯანში, ოსეთში, დაღესტანში. ისე არ არის ისეთი რაოდენობით ადრე როგორც იყო, მაგრამ მაინც არის შემორჩენილი ეს ქართული ტიპაჟები. ქართულ ნაგაზსა და კავკასიურ ნაგაზს შორის სხვაობა ვიზუალურად ადვილად შესამჩნევია. კავკასიური ნაგაზი გრძელბეწვიანი ძაღლია. ქართველი კინოლოგები ამბობენ, რომ ორივე ეს ჯიში ქართულია და სახელწოდება კავკასიური საბჭოთა პერიოდში შემოიღეს, როდესაც რუსეთში საქართველოდან დიდი რაოდენობით გრძელბეწვიანი ნაგაზები გაიყვანეს. აი თუ ვინა დაიკავე. ორ გაიქცა? არა, ჩვენი ალეგა ხმარ გასცე. გამოგავიარეთ. გასე, წაკ. 40-იან წლებში სამომის მერე რუსებმა ძალიან დიდი რაოდენობა გაიყვანეს აქედან ნაგაზები. მერე იქ ზოგი მასკოვსკის ტარაჟიოვეს ეძახიან, იმასთან შეაჯვარეს, ყურებს არაჭრიან და დაარქვეს კავკასკაია ჩარკა. თორე ესეც ქართულია, ისიც ქართული, უბრალოდ არის გრძელბეწვიანი და არის დაბალბეწვიანი. ორივე ჯიშის ნაგაზი ისტორიულად მეცხვარეთა ძაღლები იყო. იმისთვის, რომ ძაღლმა შეინარჩუნოს ფიზიკური კონდიციები, მას დიდი სივრცე და მოძრაობა სჭირდება. კატა ის არსებაა, რომლის დანახვამად შეიძლება ყველაზე მშვიდი ნაგაზის გაბრაზება გამოიწვიოს. მაგრამ ამ კატას ძალიან გაუმართლა, რადგან მის თავშესაფარს ძაღლი ვერ მიწვდა. კინოლოგიური ფედერაციის მონაცემებით საქართველოში 10300-მდე კავკასიური და 3000-მდე ქართული ნაგაზი არის რეგისტრირებული. ქართული ნაგაზების ძაღლსაშენები საქართველოს ფარგლებს გარეთ უკრაინაში, პოლონეთში და რუსეთში არის.